მოგესალმებით მეგობრებო. დავბრუნდი, როგორც ხედავთ და ბევრი ხანია ვიდეო რაც არ გადამიღია. ახალი რუკით მეგობრებო, ყველაფერს რაც მქონდა, აი გავირუსა რა ფაქტობრივად და მოდები და რუკები და რაც მქონდა, ყველაფერი წამეშალა და მე მოდებისთვის თავიდან მომიწევს ჩალიჩი რა, ნინძაც ცოტა ხნით დაპაუზდება, სანამ რამენაირად არ დავიბრუნებ და მეგობრებო, დალაიქეთ და გამოიწერეთ და დააკომენტარეთ თქვენი აზრი და ასევე დააკომენტარეთ ნინჯა ჯარნი მოგწონდათ თუ არა და თუ დავაბრუნო დაწერეთ. ახლა კი შევუდგეთ და სანამ შევდგებით, ბარემ კიდე ახალი სკინი მქონდა მომზადებული ჰელოუინია როგორც იცით და არ შეიტვირთა რა და დავიწყოთ Travel Chamber-ი. უბა ტუტორიალი კი არა, ის არა ქვია. რაც არა უყურეთ ერთი სიტყვით. ვილიჯერი და ელეია. გარეთ ქვეშა იყო, ანუ სენდსტორმი იყო რა გარეთ და ამას შეაფარეს თავი და მაშინ არიან რა ქვია, ამას რა ქვია? Trial Chamber-ში არიან. და ალბათ აქ ახლა მონსტრები გაჩნდებიან და ამ ტიპს მოკლავენ, გააქცევენ ან რამეს იზამენ. იქ ციხეა? აა ბრიზი გაჩნდა რა. და ელეი ჩასვეს ციხეში. და ახლა ეს ტიპი გარბის რომ მოგხსენიათ. გარბის, გარბის. რაც დასახმარებლად დავბრუნდებიო უთხრა და ჩვენ უნდა დავიხმაროთ როგორც ჩანს და ჩვენი პირველი მისია რომ ამ ტიპს დაველაპარაკოთ. ესე იგი ჩემი მეგობარი მაშინ დაიმწვდავა და შეგიძლია დამეხმარო? შედიო და ერთი წადიო. კარგი, შევიდეთ აბა ახლა. აბა. აბა შევედით. დავიხმარო ამ ძახის. მოიცა, იარაღები მექნება? ალბათ მექნება იარაღები. არა, უნდა მოვაგროვო. ნუ, Trial Chamber-ში იარაღების მოგროვება ადვილი არის. რატო ვერ აჰა, სულ. ამას, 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 ამას ავიღებ. აგ რა ფეხსაცმელიც აგერ არის და ფარიც, ამჯადველი ნაჯახიც აი არ გვაქვს. სულ. ესე ფარიც გავიკეთოთ და მეტი მგონი ამ კუთხეებიდან არც არაფერი არ დაგვჭირდება. კაი, ახლა წავიდათ და მოვედით? ოპა, ეგ რა ნახეთ. აი, აქაც მოვედით. თვითონ ის ტიპი სადაა? აა, ალბათ ჯერ ზომბების დამარცხება მოგვიწევს. ხო, აი. წავიდა. ზომბები ჩემთვის პრობლემები არ არიან. მოიცა არ მო-ო, პატარა ზომბია სადღა. გადი, ფარი, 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 ფარი. დედო მიმაკლავენ ესენივე აქ ახლა. პატარა ზომბი უნდა მოვუშვა როგორც ეს. всё. მე პატარა ზომბზე გარტყმა მაგარი ძნელია მეგობრებო. აი, ემერალდებიც დავაგდეთ. წავიდა, წავიდა. ოპა, ოპა. ოპა, ხართ? So, be careful of the breeze. ფრთხილად იყავიო ამის ბრიზის. ოპა, აგერა ეს. მოდი აქ. მოდი აქ ამ ოჯახს. მოდი აქ. სად წავიდა? ო, სად ახდის? ოპა, იქ ჰაერში რა კინაღამ გავარტყი. მოდი აქ. აბა რა, დავარტყი? სად წავიდა? აგერა. დავი, დავი, დავი. თამაშობს იქით აქ, შეხეთ. აბა რა მოვკალეთ. და ჯოხი დააგდო. Wind charge დააქრავთეო. და? აა და ვესროლ და გაიღება. აა ჩამოვარდა კი არ გაიღო და გატყდა.. მან დააგდო რაღაცეები. გამომყევიო, კაი, წამოგავყვეთ, აბა, საით? კარგად ზევით სწორად ვიყევ სულ. წავედით, აბა, ეგ რა? ეს რა არის? აა, ეს სატელეპორტირო ისაა. უკან დაგვევლინებს. ნუ რა, სოფლის წევრები ვარ და ამ ტიპს დავეხმარეთ. ოპა, ერთი ნატეხი შევასრულეთ და სულ სამი ნატეხია შესაძლებელი. წავიდა, აბა კიდევ ერთ ნატეხს თუ შევასრულებთ. გამომყევიო მამ, სად წავიდა არ დამინახავს. ალბათ აქ ავიდოდა? აზერო ვაფშე არ დამინახავს. ოპა. თუ პრიზ მის სოფელს გვათვალიერებენ რა. ანუ მე სოფლელი არ ვარ რა, ფაქტობრივად. ხო რა, უფრო სოფლელი მე ნაღდად ვარ, იმიტომ რომ მათვალიერებინებს. არქიტექტი არის ეს, ის იყო არმადილოს ფერმა, ეს არის საჭმლების გასაკეთებელი. ვა, რა მაგარი სასახლებია. კოშკები უბრალოდ სასახლეები რა იყო. და ეს არის მისიების ასაღები ადგილი. გასაგებია. ახლა? აჰა, წავყვეთ აბა ამას. წავედით მისიების ასაღებთან უნდა გავყვეთ. სად წავიდა? წავიდა. ნეგერა მისიები? ოპა, ოქროს ქანდაკება და ეგერა მისიების ადგილი. ოპა, ის რუკა და ინფორმაცია, რომელიც დაგეხმარება გზაში. ჩვენ ვართ ახლა ეგერ შუაში. კაი, ახლა? აჰა, წამა აქვე წავიდეთ, ბარემ აქ არის ახლოს ერთი მისია. ეს არის, მშენებელი. ოპა, ესე იგი საღამო მისიები არისო და დამეხმარები რომ გავანათო აქაურობა და ამ ბლოკზე მუშაობდიო, ესე игიო და შენი დახმარება მჭირდებაო. კოპერის იმას უძახის ლამპას. ხო, ანუ კოპერი ხო ლურჯდება რა და მაგის დახმარება ჭირდება. და უნდა შევცვალოთ რა, ესე იგი ერთი სეტით მაგაინ. დავქრავთოთ უნდა? აგერ კიდე დევს. ავიღოთ ისინი. დაჟე უსასრულოდ დევს. დავაი. რამდენი დაგვჭირდება კი მაინც? აი ეს უნდა დავკრავთოთ. ალბათ 20 გვეყოფა. თაფლი გვინდა რომ ავვექსოდო, კრაფტინგში უნდა ჩავდოთ? ხო, აი ასე. ოთხი ცალი გვეყოფა? აი წავიდა. ახლა უნდა დავდგათ ესე იგი აქა და აქა ადგილებზე თავისაზე. ერთი აქ, მეორე, აი აქეთ ყოფილა კიდევ ერთი და გამოვტოვეთ. ესეც ასე, შემდეგ რატო ორი რომ აქვს სულ ჯამში? ალბათ ყველგან დადგმა არ მოგვიწევს. ერთიც აქ და ერთიც დავრჩა აი აგერ, ესეც ასე. ერთი მისია შევასრულეთ. კობრლობს. არა, კიდე არ შეგვიძლია ჯერ, ანუ რაც უკვე დგას, ისინიც ის უნდა ვქნათ, რა ქვია. თაფლიც წაუსვათ რა, რომ ცვილა ასე. ხო, ცვილა, თაფლი კი არა, რომ არ ისქნას. არ დაიჟანგოს. ესეც ასე და ერთიც დარჩა. არა, ორიც, არა სამიც. სადაა მესამე? ალბათ საცხა ქვევით იქნება. ოპა, ასე მოკლე გზაზე გადავიდეთ, ესეც ასე და მეტი სად დარჩა? აა, ეგერა წინ. ასე მოკლეზე გადავიდეთ და ესეც ასე. აა, ამაში ჩავდგი. ვა. სო? მორჩა, კარგი, ახლა წამოწავიდეთ. წამო, არ მარდილოებთან წავ. ე, ასე აგერ არის არ მარდილოები და ამით ალბათ ბრონის დაქრა. კაი, ვნახოთ აბა ამას რა უნდა. აა, ესე იგი ამის მგელი მოვიდაო და ჩემი არმარდილოები შემიშინაო და შეგიძლია დამეხმარო? თიოა, კარგი. არ ვიცი რაში დამჭირდება, მამ იყოს ჩემი რა მინდის. ანუ არმარდილოები უნდა ვიპოვოთ, ესე იგი? არმარდილოს სად ვიპოვე? აა, უნდა შევხვდეთ ჯერ ფერმერს. თავიდან უნდა დაველაპარაკო შეიძლება? უბა, მათში არის რამე? თივა უფრო მეტი. კიდევ უფრო მეტი თივა. ობა. ობა, ზომა შეუტიე, ესე იგი და არმარდილოებს შეეშინათ და გაიქცნენ. დამარცხეს ზომბები და დამეხმარე დამიბრუნო ჩემი არმარდილოებიო, მოიცა? ობა, მგლები. ობა, მგლებს მოგვცემს? ჯიგარ, ჯიგარ. ავიღოთ ესენი. აი ასე. კარგი. ავირჩიოთ ახლა რომელიმე მგელი. რა? აა, ვოლფ არმორის დაქრავთა მოგვიწევს მერე. აუ, რომელი ავირჩიო? წამო, მოდი მე ავირჩიო აი ამ შავს. ბუმ. ახლა ბრონი როგორ დავქრავთოთ? შავი არის ჩემი. კარგი, მოდი დავქრავთოთ. ესე იქრავდება და მოიცა როგორ იქრავდება. всё. კაი, დროა რომ არმარდილოებს დავეხმაროთ. წავიდა. ობა, ხმალი მოგვცა, ხმალი მაქვს უკვე. ეს ხმალი მოეცდის თუ გამიფუჭდა ჩემი. წავიდა. გობობის თვალი დამჭირდება კიდე რაღაცაში. აა, ისა რა ქვია, არმარდილოები ჭამენ მგონი ობობის თვალს. წავიდა, -1. ობა, დავაი მგელო. მგელო კი არა, ძაღლო. ბუმ, ბუმ, ბუმ. -1, შემთხვევა იქ მოვტეხე, არა უშავს. აა, იქ რა არის? არ ვიცი. კარგი. გაჩერი. აა, არმარდილო იქნება ალბათ. დავაი, დავაი, ობა. ო, ღამდება, პროსტა ცუდი. აა, კაი. მომყვება და ხეთ? აბა რა. აქ უნდა შევიყვანოთ? მოიცა, აქ რა არის? თივა უფრო მეტი. წამო, წამო, წავიყვანოთ. წამოდი. შევიყვანოთ. აა, ჯერ ზომბები უნდა მომეკლა მგონი. კაი, არა უშავს, მოვკლავ ამის მერე. შემოდი, შემოდი. შემოდა. ძლივს. კაი მეგობრებო,. ფიქრობ ამით დაგემშვიდობებით, ესე იგი, ცოტა უცნაური ალბათ ისე, მაგრამ დაგემშვიდობებით. ჯერ არ დაგვისრულებია ეს მისია, მაგრამ რა თქმა უნდა მეორე ნაწილიც გამოვა და მეორე ნაწილში აუცილებლად შევასრულებთ ყველა მისიას და დავეხმარებით ყველას და ჩავხურავთ ამ რუკას. გამოიწერეთ, დალაიქეთ და დააკომენტარებთ. ნახვამდის!.